ძალიან ჩვენთან არიან სტუმრები, რომლებიც სწორედ ამ ძიმე ღამის, თული ღამის მანძილზე იყვნენ რუსთაველის გამზირზე, მსახიობი ეკა დემეტრაშვილი და დავით გაბუნია, მუსიკოსი. მოგესალმებით და მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ეკა, თქვენთან საუბრით დავიწყოთ. ამ ეპიცენტრში იყავით გუშინდელი მოვლენების დაკავების მცდელობაც იყო შეშიქრელში. პირველ რიგში დიდი მშვიდობისა და მადლობა მოწვევისთვის, ცოტა გავთბით, იმიტომ რომ მაგრამ უნდა აღვნიშნოთ, რომ ცოტა გავიჭერდა თქვენი დათანხმება იქიდან. ხო, იქიდან წამოყვანა რამენის და ის მადლობას კი ხდით და ვაფასებთ ასეთ დამოკლედ მადლობები. ხო, ნუ საკმაოდ რთული ღამე იყო, მაგრამ ისიც მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან ბევრი ხალხი იყო და ეს ძალიან ბევრ ენერგიას გაძლევს და იმედსაც გაძლევს და უფრო მეტად მოტივირებული ხდები, რომ იდგე იქ და აღარასოდეს აღარ წამოხვიდე და ხო, კიდევ ერთი დარბევა და ეს დაუსრულებელი კრიმინალებად ჩვენი გამოყვანა, რომ ვითომ რაღაცას ვაშავებთ და ვითომ ვიღაცას ვერჩით, ან ვცდილობთ, რომ რამე ან ვინმე გავაფუჭოთ ან დავაშავოთ. რთულია ამ ყველაფრის მიღება, მოსმენა და ყურება ნამდვილად და ეკა თან რაღაც ძალიან ცოტა 50 ადამიანი იყო. ხო, ეს არ იყო ის თემა, რომ გამოეყვანათ რაღაც ხელა ჯარი იმისთვის, რომ რაღაცა გაეწმინდათ ტერიტორია ადამიანებს. ნამდვილად ცოტა უხერხულია შეიძლება ამას რომ ვამბობ, მე თქმაც კი მეუხერხულება, მაგრამ ნამდვილი ცირკი იყო. და უკვე ეს მერამდენეთ ხდება უბრალოდ. ან წარმოუდგენელი, როგორ არ ცხენიათ თვითონ თავიანთი თავების, ან არ ვიცი, ან დავიჯერო, რომ სხვა რეალობაში ცხოვრობენ და მათ გონიათ, რომ ჩვენ მართლა ბოროტმოქმედები ვართ, შეშამი გქონდა, იმიტომ რომ თავში ჩაგვერტყავ იმესთვის, თუ აი რა უნდა ერთმანეთის დავრეოდით, თუ ანუ გაუგებარია ხა, ხო მარტივზე უმარტივესია ფეჩი, რომ გვიდგას იქ ღუმელი შეშის, შეშაქ ჭირდება. ერთი ღუმელი იდგა, მინუს არ ვიცი, მე მგონი 3 გრადუსი იყო მთელი ღამის მანძილზე. და რიგრიგობით ვთვებოდით. და შეშაც რაღაც ჩანთებით და ნაწუნაწყლებით წალავთ. შეშაც პერიოდულად ხდებოდა ფოტოები, სადაც ანგლეთ გოგონა მოიტანას ჩანთი ჩიგნით ქონდა რამდენის ჩაეტი ამ ჩიგნით. ერთ-ერთი გოგონა იყო ეკაც, რომელიც ეს ხოც ძალიან ძმევა სამართალდამცავების ძალისხმა მისნაცვლად რავი. თავი საქმიანობით იყვნენ დაკავებულები, არიან დაკავებულები იმით, რომ შეშა არ შეიტანონ აქციის მონაწილეობა, რომ ღამე გათფენ. ხო, ხო, სწორედ ისე მართლა რაღაც მომენტში, როდესაც ვესაუბრებოდი, იმიტომ მეც მქონდა ასეთი შემთხვევა. სადღაც გულის სიღრმეში ცოტა სინანულის განცდა მქონდა და განვიცადე კიდეც მათი მდგომარეობა. მე ბევრად უფრო თამამ და კარგ მდგომარეობაში ვიყავდი, უფრო კარგად გრძნობდი თავს, ვიდრე ის, არ ვიცი, ალბათ რვანი იყვნენ კონკრეტულად მე ვინც მესაუბრებოდნენ. ერთი ნახევარი საათი დავყავი მათთან ერთად და ისინი მეუბნებოდნენ, რომ ეს ჩვენი საქმეა, რომ ვინმე არ დაშავდეთ, ჩვენ თქვენზე ვზრუნავთ, მე ვცდილობდი ამეხსნა, რომ ჩემზე თუ ზრუნავთ, მე მცივა და უნდა გავი, რორა ვინმეს რამე ეტკინო, წამოდი შენ თვალწინ ჩავდებ ფე. მოკლედ, მთელი ეს რაღაცა მართლა ძალიან კომიკური დიალოგი მქონდა, ძალიან გრძელი და მე, ანუ არ დავთმე მაინც შეშა არაფრის დიდებით, ვუთხარი რომ მაშინ აქ ვიდგები და მე რაღაცნაირად მოხდა კი, მაინც გავწვე. დაიწო მოკლედ ჩვენ შეშა და რამდენიმე ადამიანი გათბა. ღუმელის შემტანიც არის ჩვენთან ერთად, ელისო შენთან არის ის სტუმრად. იყოსი დათო გაბუნია, რომელიც მე მახსოვს ჯერ კიდევ 20 ივნისის აქციების შემდეგ ძალიან აქტიური გამოსვლებით გამოირჩეოდი. მე მაინტერესებს შენ რამდენად ელოდი იმ დროს ალბათ ამის პროგნოზირება წარმოუდგენელი იყო და შეუძლებელი, მაგრამ ამ გადასახედიდან როგორ ფიქრობ, რატო განვითარდა მოვლენები ასე? და შენ თუ ფიქრობ, რომ რაღაც ტიპის ანგარიშ სწორებასთან გვაქვს საქმე ხელისუფლების მხრიდან, რის ჯის ხელისუფლება ხალხს? თავისუფლების სურვილისთვის ჯის პირად ბიძინა ივანიშვილი, რომელიც არის გავკადნიერდებდა ვიტყვი, რომ ვირთხის მდგომარეობაში არის, კუთხეში მიყენებული და იკბინება. ეხა ჩვენი სურვილი და მოწადინება არის, რომ მაქსიმალურად ავირიდოთ მისი ბოლო ჟამის კბენები და რომ რამ ფეხზე არ გვიკბინოს და მე განგრენა არ გაგვივითარდეს, იმიტომ რომ აი სახელდახელო გალია, რომელიც აქციის ცენ ტრიბუნაზე დგას ახლაც, სადაც ბიძინა ივანიშვილის ფოტოა დაბოქლომებული, რაღაცნაირად ეს ახალგაზრდა მოიტანეს თავიანთი სიმბოლოებით. აი ჩვენ არ გამოვიჩევით ეგეთი რაღაცნაირად რა და არ ძალადობრივი ნიშნებით, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, არ ვიცი რა ზგავს ესეთი რაღაცა, მართლა არ მინახავს, იმიტომ რომ სამწუხაროდ 37 წლის ვარ და 7 წლის ვიყავი პირველად მამაჩემს როვეჯექი კისერზე 9 აპრილის დროს და ფაქტის მერე 30 წელია
დაწეული წრეზე ვტრიალებ და არ ვიცი, მე პირადად მდგავარი იმის გამო, რომ ჩემ შვილს, რომელიც უკვე 12 წლის არის, ძალიან მალე არ მოუწიოს იმ ელემენტარული მოთხოვნების გამო, ისე ღამეს სიცივეში და ზამთარში იქდგომა. და აი ყველა ფერს გავაკეთებ მე პირადად, ამდენი ხანი არც სადარ წავსულ ვარ და არ დავუთმობ ვიღაც ბოროტ კარაბას ბარაბას, რომელიც რა თოჯინებით თამაშობს და გონია რომ მთელი ეს ტერიტორია, რომელიც ტერიტორიად გადააქცია სამწუხარო და ყველა ფერი, ანუ სასამართლო, თბილისის საქალაქო სასამართლო გადააქცია ბოსლად მართლა, ანუ ყველა ფერი ჩამონგრეულია ქვეყანაში. ერთი ღამის განაჩენი და ხეთქენ როგორი იყო. ანუ იქ სასამართლოში ვიყავი და ეგეთი რაღაცა მართლა წიგნებში წარწამი გითხავს. საბჭოთა კავშირის დროინდელ საქართველოშიც კი რაღაცა დადგმული სპექტაკლები და უფრო რაღაცნაირად გამოიყურებოდა სასამართლო პროცესები. მოსამართლემ 12 ადამიანს გამოუტანა ღამე განაჩენი. უტიფრად, ყველანაირ არანაირი ნორმების დაცვით, ანუ ადამი ერთ-ერთი დაკავებული გაუშვა ციხეში იმის გამო, რომ ბოროტი განზრახვით იდექი რუსთაველზე. მართლა არაფერს არ ვაჭარბებ, მართლა ეგ ერთ-ერთი იყო ეგეთი განჩინება. დათო, მინდა კითხო, ანუ უკვე მეორედ დაარბიეს ამ 10 დღის განმავლობაში სამ სპეცდანიშნულების რაზმა აქციის მონაწილეები და დღეს წერდნენ, მე მოვისმინე კიდეც კომენტარები, რომ უფრო აგრესიულები იყვნენ. აი როგორი იყო ეს დარბევა და ეს ხარ? ნუ ანუ ჩვენი გაცხადებული პირობაა და დავდეთ, რომ ყველანაირად ყველანაირი რევოლუციების გამორიცხვით და მიუხედავად იმისა, რომ სამოქალაქო საზოგადოებას აქვს ბოლო გადამწყვეტ მომენტში აჯანყების უფლებაც კი, ამ სიტყვებს არ ხმარობ და არ ვიყენებ და ყველანაირი შანსი მივესით მართლა, მაგ ერთ კაცს მე აღარ არის, ანუ მეტი აღარავინ აღარ არსებობს. ერთ ბოროტი კაცის ხელში არის ყველაფერი დღესდღეობით და იმ ბოროტი კაცის ხუშტურებზე დადის მთელი სახელმწიფო მანქანა თუ რაც ქვია, რასაც დაამსგავსა, არ ვიცი, ესეთი რაღაცა მართლა არაფერ შევარდნაძეს არ უკადრია ის, რომ ადამიანებს სადისტურად მოექცე და ელემენტარული გათბობის საშუალება მოუსწო ადამიანებს. ანუ ეს რა არის, არ ვიცი, ეგეთი რაღაცა მართლა არსად არაფერი არ მინახავს. ნუ წალამის გამო დაპატიმრებული დეპუტატები, ერთი ბიჭი ჩემს გვერდით, ორი ცალი ღერი შეშა ეჭირა და ჯიუტად ითხოვ და ანუ ხوارმატანთო ამ შეშასო, ანუ აგერ დგავარ და ოქმი დაწერეთ რის გამო მაკავებთ. და ანუ ოქმი, ოქსერდეთ 30 პოლიციელი იყო გარშემოშეკებული და არ იცოდნენ ოქმი როგორ დაეწერათ ორი ცალი ღერი შეშის გამო. მე ეს ბიჭი ძალიან დიდი ჯაჯგურის ბიჭი მერე დააკავეს შეშის გამო. აი, ნახე, სოციალურ ქსელში უკვე გამოჩნდა შესაძე აქტივობები, ვითხოვთ შეშის ლეგალიზებას, არ დაიჭირო გაათქვეს. ადამიანი, ქველმოქმედი ადამიანი, ნად მოგვევლინა ვირეში მაკულად და შეშის ქურდად ქურდამდე დაეცა და ნუ ამის იქით არაფერი არ არის. აი, რამე ბოლო ნაბიჯებს რამდენად გავს ეს ყველაფერი? როდესაც აი ასეთ რაღაცებზე მიდის. მე ყველაზე ოპტიმისტური და პოზიტიური განცდა მაქვს ის, რომ მართლა სადღაც ბოლოში ვართ, თუმცა ბოლოში ვართ მისთვის. და რა ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ იმდენად ჯიუტები ვართ, რომ სადაც აქამდე არ დავნებები ვართ, ეხლა მით უმეტეს ისეთი მუხტია, შეიძლება არ ვიცი რამდენად იგრძნობა, რამდენად ხალხის რაოდენობაზე აისახება ეს, მაგრამ ისეთი მუხტია, რომ ამ ანუ ჩვენს უკან აღარაფერი აღარ არის. და რა მინდა, იცი კითხო, აი მუხტი ახსენე შენ და უმრავლესობა ცოტა ხნის წინ დატოვა ზვია ძიძიგურმა. ის არის ერთ-ერთი ყველაზე უხუცესი, მე ვიტყოდი, ბიძინა ივანიშვილის თანაგუნდელი და მან ასეთი რაღაც თქვა, რომ ოპოზიციის და ანუ პროტესტის მხარეს მორალური უპირატესობა არის, იმიტომ რომ ისინი მართლები არიან. შენ ახსენე მუხტი სიჯიუტე, რაც უკან არ დაახევინებს ამ საზოგადოებას. რეალურად რა არის თქვენი უკომპრომისობის უკან ადგას? თავისუფლების სურვილი. და ერთადერთი რაც ჩვენი სურვილია და ამდენი ხანი რატომაც არ დავიშალეთ და მაქს ყველაფერი გავაკეთეთ, ნებისმიერი საშუალება, მე პოლიტიკოსების ჩართვითაც კი ნებისმიერი საშუალება, ნებისმიერი გამოსავალს თავაზობთ გაჭედილ ადამიანს, რომელსაც აქვს ერთადერთი საშუალება, რომ რაღაცნაირად მაინც დარჩეს საქართველოს ისტორიაში
რაღაც სარსებად. არ ვიცი. მეტი შანსი მას არ აქვს მართლა. იმიტომ რომ ერთადერთი საშუალება ქონდა რომ ევრო ინტეგრაცია, ანუ ვიზა ლიბერალიზაციას რომ მოუწია უბრალოდ, ეს მასთან ხო არ ასოცირდება და ერთადერთი საშუალება ქონდა რომ პროპორციული არჩევნები, რასაც ნებისმიერი ოპოზიცია ითხოვდა, ჩემი სიცოცხლის მანძილზე ვისგანაც ნებისმიერია, ერთადერთი საშუალება ქონდა და რომელიც თვითონ გაიპრანჭა, ეს უბადრუკი არსება მართლა, თვითონ გაიპრანჭა პარტიის თავმჯდომარე, არა პრემიერ-მინისტრი, არა პარლამენტის თავმჯდომარე, გამოვიდა თვითონ გაგვეპრანჭა, რომ თურმე აი ერს ვისა პროპორციული არჩევნები და მადლობას ვეუბნებოდით, იმიტომ რომ რაღაცა პოზიტიური მარცვალი იყო დაჭერილი და რაღაცა რისი იმედიც ჰქონდა და იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი საშუალება, რომ ეს ქვეყანა განვითარდეს და დავიწყოთ რეალურად განვითარებისკენ სვლა და პროგრესი და რეალურად გავთავისუფლდეთ რუსეთისგან რა. და ეხლა საბოლოო ჯამში მივედით იქამდე, რომ ეს კაციც აღარაფერ შუაში არ არის. პირდაპირ ბრძოლა არის ჩვენსა და რუსეთ შორის. დავით ტეკ ორივესთან პრინციპში გუშინდელ მოვლენებს თან სდევდა ამ ყველაფრის პარალელურად, როგორ იქცევიან ქვეყნის პირველი პირები, პრეზიდენტის თემა, ხო, რომელიც არ დაიმალებოდა, გასეირნება წუხანდელი საღამოს ვახშამით, არ ვიცი რა ერქვა ამას. ვერ მივხვდი ვერაფერი, რა საჭირო იყო. არ ვიცი, მართლა ვერ ვგებულობთ. როგორ იქცევა პარლამენტის თავმჯდომარე? ხო, აი ესეთი ქმედებებით, არ ვიცი, კიდე რაღაცებს უსვამენ ხაზს, ხო? ხო, ვერაფერი არ ხდებათ. ვერ ვგებულობთ. მიანგებზე სანადიროდ წავიდა, ეგ მახსენდა რა, ბოლოს თუ გახსოვთ, არ ვიცი. კი, მე მახსოვს, გამახსენდა ახლავში ჩემ მეგობრებთან გავიხსენე ეს. აი რაღაც მაგას გავხსნა, მე ეგ როგორ დამთავრდა, ყველა შეძახილების ფეოდალი უნდა წავიდეს. დილის გადაცემა დაბრუნდა, საგანგებო რეჟიმში ვაგრძელებთ მუშაობას. ეკა დემეტრაძე და დათო გაბუნი არიან ჩვენთან ერთად, ელისო ჯარიაშვილიც არის ჩვენთან ერთად. პრინციპში დილა შუა დღესაღამო უკვე აღარ აქვს, ხო, ქვეყანაში შექმნილი მდგომარეობის გამომდინარე და ხო, ინსტუმარია ვინ მას პინწელი, აქაც ავირებით, თუმცა მთავარია ვისაუბროთ იმაზე, რა ხდება, შევაფასოთ მოვლენები და უწყვეტ რეჟიმში გაჩვენებთ გადაცემისობის დროს რა როგორ განვითარდება მოვლენები რუსთაველის გამზირზე. პრინციპში ხო, ნელ-ნელა ალბათ დაცხება იქ ელისო, იმიტომ რომ მოახლოვდა სხდომა უნდა დაიწყოს პარლამენტის, რის გამოც მოხდა ამ ყველაფრის გაწმენდა რეალურად და მაინც საქციის მონაწილეები ამბობენ, რომ სირცხვილის კორიდორებს მოაწყობენ და ხო, რაღაც ესეთი სიტუაცია. ხო, 12 საათია სხდომა და აღდგომისთვის მიდიან ხოლმე დეპუტატები ძირითადად. როგორც ვთქვი, დღის წესრიგში ბიუჯეტი აქვთ განსახილველი. ალბათ ამას უკვე მარსებითი მნიშვნელობა არც აქვს და მე ვარაუდობ, რომ ალბათ იდეის ავტორი, ვინც ქუთაისიდან გადმოიტანა თბილისში პარლამენტი, ძალიან ნანობს ამბავს. მე ვარაუდი ასეთია, თუმცა ხელისუფლებებს არ უყვართ ხოლმე შეცდომების აღიარება. ქუთაისში რო ყოფილიყო პარლამენტი, დეცენტრალიზაციასაც მოხდებოდა და ალბათ მღელვარებაც ასეთი ძლიერი და მძაფრი არ ეკნებოდა ხელისუფლებას დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე. თუმცა მოდით რჩევებით თავი შეგვიძლია. არც ესმის რჩევები ხელისუფლებას. ორივე სტუმარი, ვინც ჩვენთან არის, მთელი ღამის მანძილზე იყო რუსთაველის გამზირზე. უკვე ვიდეოები მომზადდა, ფოტოები არის. ერთ-ერთი ვიდეოა ძალიან საინტერესო. შენ სოციალურ ქსელში წავაწყდით, ელისო გაზიარებული ქონდა. უცხოელი ჟურნალისტის მიერ არის, ხო, წუხანდელი ღამე თუ საღამო გადაღებული. კი, კი და ძალიან ბევრმა მომხმარებელმა გადააზიარა ეს ვიდეო სწორედ იმ სახელწოდებით, რომ ამ ადამიანებს რა გააჩერებთ? ანუ ისეთი თავისუფლების სულისკვეთება იგრძნობა ყველა კადრში, აი თქვენ ხედავთ ახლა, რომ პრინციპში მე არც მიკურს ეს, იმიტომ რომ იმ პერიოდში მე არ მუშაობდი და როგორც მოქალაქე ვესწრებოდი ივნისის აქციებს და აი ეს სულისკვეთება ალბათ თქვენ არავის არ გიკურთ, დათო ცეკაც სულ იქ იყვნენ, მე მახსენდება ის ღამე, როდესაც ეგრეთ წოდებულ ორკებთან შერკინების ღამე იყო, სულ მუსიკა იყო ჩართული აქციის მარცხენა მხარეს და იქ ძალადობრივი ჯგუფებთან სულ სხვა განწყობა იყო და ეს იყო ნამდვილად ორი საქართველოს დემონსტრირება. აი ეს ის საქართველოა, რომელიც როგორც დათო მამბო თქვა წეღან ჩვენთან რეკლამამდე პირველ ჩართვაში,
ართმობს თავისუფლებას. ართმობს თავი და ეს არის ახალგაზრდა სული. ახალგაზრდები, რომლებიც არ იღლებიან, ახალგაზრდები, რომლებიც არ ტყდებიან, ახალგაზრდები, რომლებზედაც შეტევის შემთხვევაში პირიქით უფრო მეტი პროტესტი ჩნდება და ასე მარტივად დასამარცხებელი ძალა არ არის. და რაც ყველაზე საიმედო, სწორედ ეს ახალგაზრდები არიან ჩვენი ქვეყნის მომავალი, ასე რომ ნებისმიერ მთავრობას მოუწევს იმის გათვალისწინება, რომ ყველაზე მეტი ყურადღება მათ უნდა დაუთმოს და ყველაზე მეტად მათ თქმა უნდა გაიგოს და ესე ყურებზე ხელის დაფარება, თვალებზე და პირზე ხელის დაფარება, მე მგონი არ გამოვა. მეც მგონია, რომ არის ის ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ასე გამოიყურება, რომ ბევრად უფრო შეშინებულები ისინი არიან, ვიდრე ის ადამიანები, რომლებიც გარეთგანან. 20 ივნისაც კი, როდესაც ნამდვილი ბრძოლის ველი იყო რუსთაველზე, იქ უკვე ტყვიებიც იყო ამ ყველაფერში ჩართული, იქაც კი ხალხი გარბოდა და უკან სულ შეგრძნება მქონდა, რომ ორჯერ მეტი მორბოდა, ანუ კი არ მიდიოდნენ, მოდიოდა და მოდიოდა ხალხი და არ ვიცი, რაღაც დროს დაკავშირებული მაგ კითხვა დილით აღნიშნა, კიდე ზუკა გამოვიდა ხო საპატიმროდან და პირდაპირ აქციაზე მოვიდა, თქვენ ქონდათ შესაძლებლობა რომ გასაუბრებოდით მისი განწყობა როგორია, ამე შეცვალა ამ შვიდმა დღემ, ან სასამართლო პროცესაც ესწრებოდით, როგორც ვიცი და სასამართლო პროცესი ყველაზე რაც ჩემი დაკვირვებით, რაზეც დავაკვირდი, ერთადერთი რის ის ეშინია ბიძინა ივანიშვილს არის იუმორი, ღიმილი და კარგი განწყობა და კარგი მუსიკა. აი როა წამებენ ძნენ რაღაცა მის გამიგია, რომ რაღაცა როკ მუსიკას იყენებენ რაღაცის ვიღაცების საწამებლად, რომელიც ვერ უძლებენ, აი ეგრე ვერ უძლებენ ეს ადამიანები კარგ განწყობას, ღიმილს და სიმშვიდეს და თავისუფლების სიყვარულს. ნუ ამ ადამიანს ფული აქვს რუსეთში ნაცხოვრების, ალბათ მაქსიმუმ სამ ქვეყანაშია ნამყოფი და საერთოდ არც იცის რა ხდება ალბათ დანარჩენ მსოფლიოში და რაღაც კითხვაც არ იცის ალბათ წესიერად, მაგაში ბევრჯერ დაურწმუნდით უკვე ალბათ იმ ხელ ტექსტი რო გამოაქვეყნა ვითომ ეგრევე 3 საათის მერე იმ გადაწყვეტილების, ვითომ ამ მაჟორიტარების ამბოხის მერე დარწმუნებული ორი იმ ტექსტ თავიდან ბოლომდე ვერ წაიკითხა ხავს. და შესაძლებამდე არც წარმოდგენაც კი არა აქვს საერთოდ რა ხდება 21 საუკუნეში სოფლიოში და საქართველოსიც კი. ამ ფოტოებსაც დაუბრუნდებით, მაგრამ მანამდე უნდა წავიკითხო ცოტა ერთი რაღაცაც ახლა ნახე, სრული სოლიდარობა აქციის მონაწილეებს. სალობია ბიას მფლობელის განცხადება არის ეს. წეღან ცოტა ესე ზედაპირულად გადაურბინეთ ამ ამბავს, ერთ-ერთი მთავარ თემა წუხანდელი ისიც იყო, რომ ამ ყველაფრის პარალელურად იქვე ძალიან ახლოს რუსთაველის გამზირთან ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტი სტუმარს მასპინძლობდა, ამაზეც არის ხო რაღაც. ძალიან ახლოს არა, ცოტა ზემოთ. მადლობა ამ შენ. ძალიან ახლოს, მაგრამ როგორც ყოველთვის ზეადეკვატურობით გამოირჩევა ჩვენი ქალბატონი. მაჩაბელის ქუჩა, სადაც ეს კაფე მდებარეობს ხო პარლამენტის თავზეა და ის ხელი მომენები ზუსტად ცოტა თავის პირობას ასრულებს, ცოტა ზემოთ იყო. და ხალხთან. ხო, არის ზიარებენ რაც ყოველთვის ადამიანები, ვინც აქ მუშაობენ, ისინიც კი აბსოლუტურად სხვა სულისკვეთების არიან რეალურად და მათთვისაც არ იყო ხო ის ფაქტი, რომ პრეზიდენტი მასთან მივიდა პერიქით, ეს ყველაფერი უარყოფითად შეაფასეს. თქვენ რამე მოლოდინი გაქვთ? აი ორივეს მინდა გკითხოთ, რომ არსებული კონსტიტუციით ძალიან შეკვეცილია პრეზიდენტის უფლებამოსილებები, მაგრამ ჩვენ ისეთი ტრადიციების ქვეყანაში ცხოვრობდით, პოლიტიკურ ტრადიციებს გულისხმობ, რომ ამ პოლიტიკურ ვითარებაში პრეზიდენტი რო დუმს, ჩემთვის მაგალითად ძალიან არაგუნებრივია. აი თქვენ აი გუში რო ნახეთ რა განცდა ქონდათ და თუ გაქვთ მიუხედავად მის მიმართ არსებული თქვენი დამოკიდებულებისა, თუ გაქვთ ინსტიტუციის მიმართ მოლოდინი, რომ რაიმე აი არბიტრის როლი უნდა შეასრულოს პოლიტიკური კრიზისის განმუხტვაში, რაიმე კონსტიტუციური როლი. ჯერჯერობით იმაზე შევთანხმდით, რომ ჯობია რომ არ გააკეთეს კომენტარი, რომ რამე არ გააფუჭოს. იმ ყველაფერს რომ ძალიან ბევრი შემთხვევა იყო, რომ მე პირადად ძალიან შემრცხვა რამდენჯერმე, როდესაც რაღაც კონკრეტულ მოვლენებთან დაკავშირებით ჩვენი პრეზიდენტის კომენტარი წავიკითხე თუ მოვისმინე და არ ვიცი, ხანდახან ხან ფიქრობ რომ ყერჯობია, რომ არ გააკეთოს საერთოდ კომენტარი. მე მგონი ჯობია რომ დავაიგნოროთ და საერთოდ ჩავთვალოთ რომ არ გყავს პრეზიდენტი, იმიტომ რომ იმ ყველაფრის ფონზე როცა 77000 ბავშვი შიმშილობს ქვეყანაში და სულ რამდენიმე დღის წინ ანიტასთვის ბავშვი, რომელიც ავადმყოფობიდან გამოუშვეს იმ უსასრობის გამო და მთელმა ერმა 300000 ევრო მოაგროვა სულ რამდენიმე დღეში, ამის ფონზე მადამ პრეზიდენტი მამლებს და შანდლებს ყიდულობს და ნუ შეიძლება პრეზიდენტი არა, მაგრამ მე ვარყლე შეიძლება იყოს რა პრეზიდენტი. მე შეგახსენებთ აირაის ბოლო გამოკითხვის მიხედვით, სალომე ზურაბიშვილი ლიდერობს იმ
პოლიტიკური პერსონებს შორის, რომლებსაც აქვთ ყველაზე ნეგატიური მაჩვენებელი, ანუ გამოკითხულთა 70% ის საქმიანობას ნეგატიურად ააფასებს და მე არ მახსენდება, ანუ ბოლო წლებში ასეთი მაღალი ნეგატივის მქონე პოლიტიკური ფიგურა და ის რომ თქვა პრეზიდენტი რესტორანში ამაში ძოსას მინდა მაყურებელს უთხრა რომ ჩვენ აქ ვყოფები არ ვხედავთ არაფერს განსაკუთრებულს მაგრამ კონტექსტი ძალიან მნიშვნელოვანია ყოველთვის და ჩვენ კი გავაგრძელებთ ისევ საუბარს სტუმართან ერთად, სტუმრებთან ერთად. ეკადე მიტრაძე და თო გაბუნია ელისოც არის ჩვენთან ერთად თილიდან და პრინციპში უწყვეტ რეჟიმში, საგანგებო რეჟიმში აგრძელებს თილის გადაცემა თქვენთვის მუშაობას. დავიწყეთ და პრინციპში არ გავაგრძელეთ ის მუხტი ალბათ ხო, რაც ხდებოდა მთელი ღამის მანძილზე, რუსთაველის გამზირზე. რაღაც მაშინ, როდესაც შეშის შეტანის საშუალება არ მისცეს აქციის ორგანიზატორებს, მაშინ როდესაც კასრევიც კი დაიკაცეს ესე საოცრად, რაღაც დათო სხვა მეთოდები იყო ხო? არ ვიცი, რები ითამაშობებით მოხდა ხალხის ადამიანებს როცა აქციაზე მოაქვთ პინგ-პონგის მაგი და კალათბურთის ფარი, ფეხბურთის მოედანი თავისი კარებით და ასე შემდეგ. ანუ თვითონ მათ მოიტანა ეს მონაწილეებმა. კი, მან ჩვენ მონაწილეებს იმ ხელა თვით ორგანიზების ნიჭი გამოავლინეს ბავშვებმა და ახალგაზრდებმა, რომ ანუ ამოხს მართლა არაფერი აღარ გააჩერებს რა და ან პინგ-პონგის მაგიდას რომ მოგყარავენ, უკვე ეგ აგონია არის, ხა ეგ არ ვიცი და რა, რომ პინგ-პონგის გადატრიალებული სახელმწიფო მე არ ვინახავს ჯერ და თვითონ თუ არ ეგ მაგიზე შინია თუ რა. შეიძლება სახალხო დამცველის განცხადებაც იყო ამასთან დაკავშირებით, რომ პოლიცია მოქალაქეების უფლებებს არ ღოს, როცა ასეთ ნივთებს არ თმებს. რიქვეყნისთვის და ნებისმიერ სიტუაციაში. როგორ ხდება, აი რაღაცა მეგობრები რიზმებით ერთად მიდიხართ, იქხთებით რაღაცებს, აი როგორ ხდება? იქ აქციების მეგობრე, სამეგობროები გაჩნდა და მართლა აი აბსოლუტურად უცნობი ადამიანიც კი რო ხდება, ანუ პირველი განწყობა ყოველას ერთმანეთის მიმართ აქვს აბსოლუტური ნდობა, აი რამდენი აი 20 ივნისიდან მოყოლებული თვეობით, დღე, ღამე, დარბევა, არ დარბევა, პიკეტირება, თენება, ასე შემდეგ. ერთი შემთხვევა არ მქონია რო ვიღაცაზე ეჭვის თვალით უყურებ და ეს რაღაცა კი იქ იყო ვიღაცა შემოპარულები რაღაცა სპეციალურად რო რაღაცებს აკეთებენ, მაგრამ ის იმ წუთშივე ხვდებოდით ვინ იყვნენ, რა იყვნენ და ამის ლიკვიდაცია ამ პრობლემის იმ წამშვივე ხდებოდა. ეს რა მაინტერესებს, როგორც წესი, როგორც კი რაღაცა აქტივობას იწყებ აქციებთან დაკავშირებით და მეტნაკლებად ხუებთან მიმართებაში უფრო ცნობადი ადამიანი ხარ, მაშინვე ერთვება ხოლმე ეს ეგრეთ წოდებული ტროლების მანქანა, ხო? ისინი ცდილობენ, რომ მაგალითად ასეთი ადამიანების რეპუტაცია შელახონ და საზოგადოების ან დიდ ნაწილს სხვანაირი ეს ადამიანები დაანახონ. თქვენ თუ გამხდარ ხართ ასეთი შემოტევების მსხვერპლი? აი მე პატივი მხვდა და ასავალ დასავალში მთელი გვერდი მომიძღნეს და ვერაფერი რო ვერ მიპოვეს აღმოჩინეს რომ ანუ რა თქონ ან რაღაცა შემოვლით იგზებით რო სტატიის სათაურად იყო გამოტანილი აი დათო გაბუნი აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი ხმარობს სიტყვა დაჟე რაღაცა ინტერვიუში იპოვეს რომ დაჟე რაღაცას მოვაყოლე და აი ხო მართლა უკითხულობდი მეთქი რაღაცას ხო შეიძლება ეცეროთ და აი დაჟე იხმარა სიტყვა და ესე იგი ეს ფარული რუსეთუმეა და ანუ ეგრე გვაპარებს რომ ანუ შეგზავნილი აგენტი. ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, ბუნებრივია პოლიტიკურ პრეფერენციას არ გეკითხებით, მაგრამ ანუ გავაგრძელებ ვაკოს კითხვას. გუში მოვისმინეთ დედაქალაქის მერის პოზიცია, რომ თურმე ადამიანებს, რომლებიც აპროტესტებენ პროპორციული სისტემის ჩაგდებას
ძირითადად ამ ადამიანების ჯგუფს უკავშირებს ნაციონალურ მოძრაობას და ამბობს, რომ მორალური უფლება, რომ პრეტენზია ჰქონდეს ამ ჯგუფს ქართული ოცნების მიმართ, არ აქვს. ამას ამბობს ადამიანი, რომელიც მე პირადად მახსოვს, როგორი გულმხურვალე მხარდაჭერი იყო ნაციონალური მოძრაობის. თქვენ მინდა გკითხოთ, ანუ ეს უკვე გამოვიცანით, მივხვდით, რომ ყველა ნაციონალი მეც ამას ეს არის ხო რაღაცა. ვერც აღვიქვამ სერიოზულად. აი რა პოლიტიკური გემოვნების ადამიანების ერთობა ის ვინც და შეკითხვა ერთ რო არ დამავისდეს. არა მარტო ხელისუფლების მხრიდან, არამედ სამწუხაროდ რაღაცა ეგეთი ეჭვიანი კითხვა გაჩნდა, რომ რა გინდათ? მართლა აი ეგ გეკითხები, რომ რა გინდათ რა? დროებულებით რა ხო იცით რა გინდა? პროპორციული არჩევნები და თავისუფალ ქვეყანაში ცხოვრება. არ ჯერათ მართლა და ვერ ხვდებიან, რომ ანუ ეს ადამიანები ყველა არის თავისი საქმის პროფესიონალი უკვე. აი 20-25 წლის ასაკში ადამიანები არიან ყველა თავისი საქმის პროფესიონალი, თავისი საქმის მოყვარულები და რო გეკითხებიან, გონიათ რომ რაღაც პარტაქტივია რაღაც არ და არავით ხო და აი შოთად იმერალშვილის გაშავება დაიწყეს, ესე ყველაზე აქტუალურად, იმიტომ რომ ყველაზე აქტიური პერსონაა და რო გეკითხებიან რა გინდა, მოდი პარტიათ რატო არ გადაკეთდებით და მოდი აიღეთ თქვენ თავზე პასუხისმგებლობა. ჯერ რა დროს ეგ არის, ჯერ პროპორციული არჩევნები მივიღოთ და მერე ადამიანები თვითონ გადაწყვეტენ ახლა ვის რა უნდა და როგორ აპროფესიის არჩევა უნდა და მაგას ვერ ხვდები, მართლა ვერ იაზრებენ, რომ აქამდე რო იყო ეს პარტაქტივის მოყოლებული რაღაც თვითმართველობები, კომკავშირი რაღაცა და ყოველ აქტიურობა, რომ იმას ნიშნავდა, რომ ვიღაცას რაღაცა უნდოდა თავისი წილი ტორტის ნაჭერი, არაფერი. უბრალოდ ეს ადამიანები ბავშვები არიან, ის თაობა, რომელსაც ვერ მოატყუებ რა, ინტერნეტი, ვირტუალური სამყარო, ცალკე იქ ცალკე ომი მიმდინარე ობს რა და ამ ადამიანებს იმ ხელა ინფორმაციული ზღვამასალა აქვს, რომ ვერ მოატყუებ ვერაფრით. ანუ ხელისუფლებას და ტროლებს უცხრათ აკეთებენ. ანუ ვერ მოატყუებ, ანუ პოლიტიკურები ვერ მოატყუებ. ბილეთით არ დაგამიქადა. ადამიანი გამოვიდა და საქვეყნოდ ყველა აფერისტი რეშმაკობა